ტბელ აბუსერიძის ნომერი 39, კაფე ლანჩ ტაიმი. თვითონ სახელი მეტყველებს იმაზე, რომ აქ სადილად უნდა მოხვიდე. ზუსტად ამ დროს ვართ, სადილის დროს და ნახეთ ვერანდაზე რამდენი ადამიანია, ახალგაზრდები, ზოგი ოფისიდან არის გამოსული, ზოგი სკოლის მოსწავლეა. ხალხმრავლობა, ზოგადად ეს ქუჩა არის ძალიან დატვირთული, იმიტომ რომ ჭავჭავაძიდან გადადის ტბელ აბუსერიძეში, შემდეგ აეროპორტის გზატკეცილზე გადადის და აქ ყოველთვის ხალხმრავლობაა. ხორცის დამუშავების პროცესში მოსვლა ძალიან მიყვარს ხოლმე. ახალი ხორცია. კი ბატონო. სწორია, სადაც მით უმეტეს ჭურჭელი ირეცხება და სადაც აი იქედან ისინი არ უნდა იყოს ხორცი და საერთოდ სხვა ადგილას თუ დამუშავდება ადგილის სივიწროვის გამო მესმის მე რომ რთულია, მაგრამ აი სადაც რეცხვა მიმდინარეობს ჭურჭლის. ჩემი ბოსტნეული, სად ჭურჭელი არ ირეცხება. ჭურჭელი იქედან. ბოსტნეული მით უმეტეს. თქვენ ხო იცით რომ ბოსტნეული ის არის, არ არის 1000 ქიმიკატებით მუშავდება და რაც არ უნდა ფრთხილად და ნაზად ვიხმაროთ, მაინც შხეფები მაინც მაგიდაზე ხდება მათი დაყრა. გაპრიალებულია გამწოვი. ვუყურებთ და მსიამოვნებს. კედლები მოწესრიგებულია, ჭერი მოწესრიგებულია, უჟანგავი ლითონებით არის ყველაფერი. მოპირკეთებული, ნამცხვარი გადაფუთულია, ყველაფერი გადაფუთულია აბსოლუტურად. აი ამასაც მე პირადად უფრო კარგად გადაფუთავდი, შევფუთავდი, იმიტომ რომ აუცილებელია. მოდით ვადები ვნახოთ. ასული აქვს ვადა? დღეს რა რიცხვია თქვენ მითხარით? 7. რომელამდე აქვს ვადა? არ გამაგიჟო ახლა. 2 ნოემბერი. მოდით ახლა კამერასაც ვაჩვენებ, რომ კამერამაც ნახოს. ნახეთ. 4 ოქტომბერს არის დამზადებული და გამოყენება 2 ნოემბრამდე. ანუ უფრო ყურადღებით უნდა იყოთ, ხო? იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ახალი გაჭრილია, უყურებ, ესე იგი ახალი მოტანილია, მაგრამ ამ ბოლო დროს სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ასეთი ანალოგიური ფაქტები, როდესაც უკვე აი დღეს შემოტანილი პროდუქტი ამეუბნებიან და ორი ვადიანია და რამოდენიმე უბადოა, ვადა გასულია. ანუ კონტროლი არის ყველასგან საჭირო და ზუსტად ამიტოა კანონმდებლობაში, იცით როგორ წერია, სანამდე ობიექტზე შემოიტანთ და დახლზე დადებთ, ან მაცივარში მოათავსებთ, მანამდე პასუხისმგებელი არის რეალიზატორი, უკვე როდესაც სამზარეულოში შემოვა, პასუხისმგებელი ხართ თქვენ. დანარჩენი ყველაფერი ვადიანია. აი მითხარით ახლა, აი ალუმინის ჭურჭელში, აი ეს გამზადებული პროდუქტები ქვაბებში არ უნდა იყოს. წვნიანები. ჩვენც რო გადმოვიტანო უნდა ხო? აი ოჯახში რო ვაკეთებთ. კი ბატონო. უჟანგავი კი, მაგრამ აი ეგერ ალუმინია. ამაზე არა მაქვს საუბარი, ესეც უჟანგავი, ეს კარგია, ეს კარგია. აი რაზე მაქვს საუბარი, ნახეთ? აი იმ ქვაბებზე მაქვს საუბარი. ალუმინის ქვაბებზე მაქვს საუბარი და არა უჟანგავ ქვაბებზე. მომწონს ის, რომ აი ერთჯერადი ხელსახოცები არის გამოყენებული და ეს არის ძალიან მისასალმებელი, იმიტომ რომ აქ მომხმარებელზე და მის ჯანმრთელობაზე ეკონომიას არ აკეთებენ და სწორად ხმარობენ. დავათვალიეროთ დარბაზი. დარბაზი სასიამოვნოა. არის როგორც ხის სკამები და მაგიდები, ასევე რბილი დივანი, აგერ შეხედეთ, რბილი დივანიც არის. ძალიან სასიამოვნო სუფთა იატაკია, რაც მე მომწონს, ეს არის სისუფთავე. დახურული საპირპილე და სამარილია, არის ხელსახოცი, კედლები არის საკმაოდ სუფთა. მოდით ვნახოთ ასორტიმენტი ლანჩ ტაიმის, ღირს თუ არა ლანჩზე აქ შემოსვლა. ერთი დახლი მთლიანად ეთმობა საცხობის პროდუქციას და აქ არის ყველანაირი ხაჭაპური, ღვეზელი, პიცა და აგერ პეროგი. ფასები არის, აი როგორ გითხრათ, საკმაოდ ნორმალური ფასებია, მაგალითად აი ლობიანი ლორი დღის 4.5. ჰოთ-დოგი 2.5. და ნახეთ რამხელა ლობიანია და სულ რაღაც 3.5 ლარი ღირს. 1 კილოგრამი ღირს თუ ერთი ცალი ქათამი ღირს? კილოგრამი ღირს 15 ლარი, 100 გრამი ღირს 4.5. ნორვეგიული ორაგულია, შემწვარი, ჩემი აზრით ძალიან შემწვარია. ასევე თევზი, ხორცი, ბოსტნეული. იცით რა, ვიზუალურად ძალიან კარგად გამოიყურება, გემოზე არ ვიცი, აგერ არის ოჯახური კარტოფილი და შემწვარი ხორცი კეცებზე და აი ეს ერთი ულუფა ღირს 10 ლარი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენ ვართ კაფეში Lunch Time-ი, რომელიც გათვალისწინებულია როგორც სწრაფი კვება, სადაც ადამიანი შემოდის, ლანგარზე თავად დებს კერძს და შემდეგ სალაროში იხდის თანხას. მესმის, რომ ეს ჩემს გამო გაკეთდა, მაგრამ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვით ამ წუთში, ვინც აქ მუშაობთ. აი ეს რო აქ დევს და იქ რო ჭრით მწვანილს, მერე აქედან აღებული ამაზე არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავდოთ, იმიტომ რომ მაგიდა არც ერთ შემთხვევაში სუფთა არ იქნება. სამრეცხაო, გადასარევი, არაჩვეულებრივი სარეცხი მანქანა, რომელიც იდეალურად რეცხავს და ზუსტად აი მაღალ ტემპერატურას, რომელშიც უნდა ირეცხებოდეს ჭურჭელი, ეს გათვალისწინებულია და სწორად ირეცხება და მომწონს. აქ არის სამრეცხაო, სადაც აი პირველადი რეცხვა ხდება და მერე გადადის უკვე სარეც მანქანაში და მერე ხდება იქ უკვე ჭურჭლის უშუალოდ მომხმარებლის ჭურჭლის გადატანა და ესეც მომწონს. აი ნახეთ ყველაფერი როგორ არის მოთავსებული ტემპერატურული რეჟიმის დაცვით ძალიან მომწონს. აი ყველაფერი არის აბსოლუტურად გადაფუთული, შენახული, აი ეს არის საცხობის უბანი, ასე რომ ვთქვათ, და აქაც მოწესრიგებულია ყველაფერი. აი სილიკონზე ხდება უშუალოდ დამუშავება პროდუქტის, არ არის ჯინსი შარვლები გამოყენებული, რას ვეღირსე, აი ნახეთ სილიკონებია, აი შეხედეთ და ამითაც შეიძლება მუშაობა და მარტო ძველი ჯინსის ტოტები არ არის, არ იცავს მის სინის გამოღების, ცხელი სინის გამოღებისთვის და ესეც მისაღებია და ეს ირეცხება და ბევრად ჰიგიენურად მისაღები არის. პირველი რიცხვი აწერია, 7 რიცხვი, 6 რიცხვი და პირველი რიცხვი. აი ეს რატო აწერია? ვადა გასულია? ხუთი რიცხვი, ეს რა არის? ესეც არ იქნება ხუთ რიცხვში, მაგრამ ამას მე კი არ უნდა გეხმარებოდეს, თქვენი თანამშრომლები უნდა იყვნენ ორიენტირებულები იმაზე, რომ სწორი ვადები დააწეროთ, იმიტომ რომ არაფერთ არ შეიძლება. სილიკონის ფუნჯი, მივესალმები. გამჭვირვალე, აი ეს არ მომწონს. იმიტომ რომ მუქი ფერი რაც არის, ან საკვებ პროდუქტებთან დაშვებული უნდა იყოს, ქვევით შესაბამისი მარკირება უნდა გქონდეს. კიდე ერთხელ გადავხედოთ, სალათებია. აი აქაც არის პური მჭადი ღვეზელი. ნახეთ, ზეთი, ზეითუნის ზეთი, საწებელი სოუსები. ასევე შეგიძლიათ ცალკე აიღოთ. მე ძალიან მომწონს, რომ ყველაფერი გადაფარებულია. ლამაზ ჯამებშია წვნიანი, ესეც კარგია, წიწიბურა და აი რა გითხრათ, ეხლა ეს კერძები მე მომწონს. ეტყობა რომ ახალია, ეხლა გამოსულია, ნახეთ თარიღები არის, კი ბატონო, რომელ საათზეა დამზადებული. აქვეა დანა ჩანგალი, არის ყავა. მოკლედ რა გითხრათ, იდეალური სადილია შესვენების დროს, აი თუ გამოხვედი სამსახურიდან და გინდა წახემსება, ალბათ ლანჩ ტაიმი ეს არის იდეალური ადგილი. მაგრამ მე გაჩვენეთ ის, რაც ხედავს ყველა მომხმარებელი, ანუ შემოდის და ამას ხედავს. ხედავს სისუფთავეს, ხედავს ლამაზ პროდუქციას, მაგრამ მთავარი მაინც ის არის, თუ როგორ პირობებში ამზადებენ ამ პროდუქციას სამზარეულოში. ჩვენ ვართ ბათუმში, ტბელ აბუსერიძის 39 ნომერში, კაფე ლანჩ ტაიმი. ეს არის კამერა მაცივარი. კამერა მაცივარში კონდენსატი არ არის, მაგრამ ეს არის პლუს მაცივარი, იმიტომ რომ აქ ძირითადად არის ბოსტნეული. კი ბატონო, აქ არის ძის პროდუქტები. შეგიძლიათ მითხრათ, აი ეს რა არის? ეს არის სოუსი. სოუსები, რომელსაც ვადა არ აქვს ახლა ამ წუთის. ვადა გასულია? არა, ვადა გასული არ არის, არ აქენ დაწერილი. 13.08. ხო და არ აქენ შეცვლილი. ეს ყოველ საღამოს მზადდება პატარა-პატარა. კი ხედავთ რომ ულუფები. კი ბატონო, მე ზუსტად ვიცი რომ ახალია, იმიტომ რომ გაყვითლებული არ არის და ზევიდან არა აქვს აი თავისებური ყვითელი ის მოდებული. აქაც როცა გამორთავთ ეს ქულერები უნდა გაიწმინდოს, ნახეთ. აი შეხედეთ რამდენი ქსელია. იმიტომ რომ აქედან პროდუქტი გაგვაქვს, შეგვაქვს და მაინც რისკი დაბინძურების არის მაღალი, ხო? კი, დანარჩენი ყველაფერი თაროზე ჩაწიკწიკებულია ყველაფერი. და მაცივარიც არის წესრიგში, კონდენსატი არ არის. აქ არის მზა კერძები, ეს საყინულია? არ არის, საყინული არის, ეს ვამზადებ ცივი. ცივი. ანუ ნახევარფაბრიკატებია და ცივები, კი ბატონო. არ არის, გაყინული პროდუქცია არ აქვს. სალათ. რამდენი აქვს შენახვის ვადა? დილას ვამზადებთ სალათებს, საღამოს დამზადებული არაფერი არ არის. ნახეთ, აი ისეთი სასიამოვნო ქალბატონი ხართ და იმდენად აი გულწრფელად მესაუბრებით, რომ ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერს სიმართლეს მეუბნებით. არ მზადება. ამიტომ აი კიდევ ერთი შეცდომა, ნახეთ რიცხვი რა წერია. აი კონტეინერებს არ ასუფთავ. აი ეხლა მითხარით, აი უბრალოდ ვარ ინტრიგანი და გეინტრიგდებით. რატო უნდა დაგიჯეროთ? ანუ პრობლემა ხედავთ რაშია? ანუ მე კი გიჯერებთ, იმიტომ რომ მე ვუყურებ, რომ ახალია და ზუსტად ვიცი და პატივს ვცემ თქვენ კომენტარს, იმიტომ რომ ვუყურებ, რომ ნამდვილად გულწრფელი ხართ და არაჩვეულებრივი ობიექტია, მაგრამ აი ხვდებით რაშია პრობლემა? ამიტომ უფრო გაამკაცრეთ ვადები და ქულერების კონტროლი. მე დავასრულე, ძალიან კარგი ობიექტია, მოწესრიგებული, კარგი და პატივს ვცემ ყველა თქვენ თანამშრომელს. ობიექტი ნამდვილად მომეწონა. გამარჯობა, მე ვარ ნატალია, Lunch Time-ის შემსარეულო. Lunch Time-ში ვმუშაობ გახსნის წლიდან და დღეს მოგიყვებით ჩვენი სამზარეულოს კერძების მომზადების სპეციფიკის შესახებ. ჩვენი სამზარეულო დაყოფილია სამ კატეგორიად: საცხობი, გრილი, მზა კერძები. თითოეული მიმართულება განსხვავდება თავიანთი გემრუებითა და პროდუქტების გამოყენებით. თავდაპირველად მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი სამზარეულო აღშორული არის უახლოესი თანამედროვე დანადგარებით, რომელიც ჩვენი პროდუქტის მომზადებას ხდის მარტივს და ეფექტურს. ძირითადად ვიყენებთ უჟანგავი მეტალის ჭურჭელს, რაც არ გამოყოფს ჯანმრთელობისათვის საზიანო მალმე ნივთიერებებს. დაცული არის სისუფთავის მაქსიმალური სტანდარტი, რომელიც ყოველდღიურად კონტროლდება. კომპანიას დანერგილი აქვს ჰასპის სტანდარტი. რაც შეეხება კერძების მომზადების პროცესს და ძირითად ინგრედიენტებს, ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის პროდუქტს, როგორიცაა ძის და ხორცის ნაწარმი, ბოლოსნეულისა და ზღვის პროდუქტები. მომზადების პროცესში ძირითადი როლი აქვს კერძის მომზადებას ოთხლზე და გრილზე. მაქსიმალურად შემცირებულია ცხიმის გამოყენება, რაც ხელს უწყობს ჯანმრთელობასა და სწორ კვებას. სწორედ ამიტომ ჩვენი კერძები განსაკუთრებით მოსწონს სპორტსმენებს და ბავშვებს, ადამიანებს, რომლებიც განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ თავიანთ ჯანმრთელობასა და სწორ კვებას. ასე რომ მიიჩვით ყოველთვის ჯანსაღი, გემრიელი კერძები ლანჩ ტაიმში. გვეწვიეთ მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად და ჩვენ ყოველთვის გაგიმასპინძლებთ..